დედა. ბატონო. მოდი რა, გეხვეწებ. რა მინდა ახლა მაცანე მივდივარ მეჩქარება. მოყე, არ გაგიშვებ ისე. მოდი მისცხაზე მეჩქარება. არ გაგიშვებ ისე, მოყევი. შენი გათხოვების ამბავი მოყევი. რა მეტყოება, მივდივარ. მოყევი. არ გაგიშვებ. მომადღლიზეს ის, რა ქვია? დაჯე მოყევი გეხვეწები. რა მოუყვე? როგორ მოგიტაცეს? უნივერსიტეტში სტუდენტები ვიყავით ორივე. ხო და მეხვეწებოდა, სულ მეხვეწებოდა ეგ და ნაჩხვრები ვიყავით და ამას ვფიქრი ახლა შენ გაჩვენებს ეირსო სახლშიო მოვალო დასანიშნათო შენთანო და მე ვუთხარი რა სახლში მოხვალ დასანიშნად მე ჯერ გათხოვებას არ ვაპირებ და ამაზე მოუვიდა გული და შევუყრია ძმაკაცები ვაჟბატონს ხო? გამიხედა მეუბნება სერიოზული საქმე მაქვს მარი შენთან და გამოდიო გარეთო დამელაპარაკა. არა მე ვუთხარი ვერ არც ერთ ვერაფრით ვერ წამოდიო გოგო სულ ორ სიტყვას გეტყვი მეტი არა და გოგო ჩერჩეტი რო იქნები გავპაკუნდი. ხო? დამიწყო ახლა ლაპარაკი აგერ მაშიო რა ქვია ქუთაისშიო ბიჭებსო თავისი ცოლები ყავსო ჩემ ძმაკაცებსო რესტორანშიო დაპატიჟებულიო და შენ როგორც ჩემი შეყვარებული ასე შეყვარებული ვიპრანჭები ახლა როგორც ჩემი შეყვარებულიო მინდა რომ დაგპატიჟო და ჩემი ძმაკაცების ცოლები გაგაცნო თან ქე რო გინდა და თან ქე რო არ გინდა. ხო და წამოდიო აუ მე ვუთხარი არა გადეირება ბიძა ჩემი მომკლავს მე ვუთხარი სახლში რო არ მივალ. წამოდიო მე თავის დროზე მიგიყვან სახლში შენ არ იჯავრო ეგ რა გინდაო რომელსაც უნდა იყოს სახლში მე ვუთხარი ორზეო. ორ საათზე სახლში იქნებოდი. საიდან ვიქნებოდი 12 საათზე მეხვეწებოდა წამოდი რესტორანში ორზე. მაგრამ ის რო გინდა დეიჯე. ამ დროს ახლა არა ვეუბნები და ძმაკაცი. არიან ორი მანქანით ახლა პოლიკო ვიძია, პოლიკო ხო იცი? პოლიკია გესალმები ხო? ხო და გამოხტა ახლა პოლიკო მე და ახლა ეუბნება ვაჟა კაი ბიჭო ეხა თუ არ მოდისო რაღაც ეხვეწებიო აი ეხა რას იმცირებ შენც თავს ეხა ჩვენო ვაჟკაცურად მოვედითო და ვეუბნებითო ადამიანს წამოდი რომ ჩვენ გვერდში გვინდა ჩვენი და იკო რო იყოს კე რა ახლა გამწარებ ჩვენ გვერდში გვინდა რომ ჩვენი და იკო რო იყოს თუ არა ახა ეხა თუ არ უნდაო სახვეწნი რა არის ძმაო წამოდიო და დროს ჩვენც კი გავატარებთ კარგადო და ახლა ვაჟა მე მარია სირცხვილი არ არის ახლა ძმაკაცს ამ მე რაღაცა რა ქვია ხო კაი მე ვუთხარი ჩავჯექი ახლა მანქანა მიდიხარ შტერი. ჩავჯექი და მივდივართ ახლა ჩავჯექი და მივდივართ ესე გამოვიარეთ ახლა ერთი არ იქნება ალბათ 100 მეტრი მანქანა აუ! ვაჟა ეუბნება გააჩერეო აგერო კაცო გააჩერი, აგერო, კობაი არისო, შევიჯინოთ ბარემო, მაგეს ჩვენთან ერთად მოდისო. გააჩერეს მანქანა, შემოხტა ხა კობა მანქანაში, დამიჯდა გვერდში. აქეთ ვაჟა მიზის, აქეთ კობა მიზის, მე შუაში ვზივარ. წავალ, მივდივართ ახლა მივდივართ ერთ 50 აუ, პატო შეგე გააჩერეო. გააჩერეს მანქანა, ბიჭებო. დიდი სიყვარულით გიკითხავთ ყველას, ხო და? ჩემი ძამიკოები ხართ ყველა დღეს, კი იცით, ხო? ჩამსვეს ახლა, ჩაჯდა ახლა ესეც. აბა სად მივდივართ ბიჭებო? მივდივართ კაცო, სადა გავცილით ქუთაისს. გულში ვფიქრობ ახლა, მომიტაცეს ვითომ თუ არა, მე ჩვენო. რო თქვა ახლა რამე გულში ვფიქრობ, რომ მითხრა, ვინ გიტაცებს? ჩადი მე ხო გავფანძდი. რამე ვთქვა. მივდივართ ახლა აღმართზე და ერთი იმით ვკითხე ახლა შეეჭვებით მამაშენს. მე ვუთხარი, მე ხო გამოვცდით, მე მგონი ქუთაისში ჩვენ და სამი რესტორანი კი არაო, ჩემთანო სახლში ბებია ჩემაო ქათმები დაკრა ეს და ჩემთან მივდივარ საკე. კაი მე ვუთხარი შორია, რა გვინდა ახლა მე ვუთხარი, აუ ნუ გეშინია კაცო. თან გულში ვფიქრობ ახლა, ვფიქრობ დედა რა შტერი ხარ მარი, რა გამოშტერი. სამიდიხარ, სად მიყვები? ერთს იცნობ მარტო, დანარჩენს არც ერთს არ. სად მინდი? დედა გულში ვფიქრობ რა გავქნა, რო ვიღვირო, ხო მეტყვიან რა გაღვირებს, გალო ჩადი ძირსო, ხო მომეჭრა თავი. ხო მომეჭრა თავი, შემელახა რეპუტაცია. ფუი, ფუი, შე. პატარა კაცი ხო, მივდივარ აგერ გააჩერეს იქ მილიცია იყო ტეკას ეძახდნენ გელათში და გააჩერეს და გადმოხტენ, დატოვეს მანქანის გასაღები, ახლა მე ვითომ დიდი ის ვიყავი რა ქვია. შუმახერი. შუმახერი დავქოქავდი მანქანა, მარი. დატოვეს გასაღები მანქანაში, გადავიდნენ სულ ყველა ბიჭები, მივიდნენ მილიციასთან ილაპარაკდნენ. მე ვთქვი ახლა წამოყვანილი რო ვყავდი მოტაცებული მილიციასთან რო ვაგააჩერებდი მანქანას. თურმე ყველა ძმაკაცები არიან, ყველა ახლობლები არიან. შენ ხარ შტერი. ჩაჯდნენ ახლა დავშვიდდი მეც ახლა მილიცია რაღაც მელახე. მივდივარ, ბიჭო, მე ვთქვი შატილში ხო არ მივდივარ, მივდივარ სიმაღლეზე, მივდივარ, თურმე ოკრიბისკენ მიუყვებით გზას, იქ. წამიყვანეს, მივედით, მერე გავიგე რომ კოკა ყოფილა, მე არ ვიცოდი ახლა თავის და მიმიყვანეს ახლა. რომ მივედით მანქანით, ეიღო ჭიშკარი და გამოდის ეს ხალხი და შენ გენაცვალე დედა და დედა რა კაი გოგო ხარ. დედა უხერხულ მდგომარეობაში ვარ, გაუგებრობაში. ვერ ვხვდები ახლა რა ხდება. შემომიბრუნდა ახლა მამაში და მეუბნება შენო მარე დღეიდანო ჩემი ცოლი ხარო. ახლა აღენა ზედმეტის ყირი ვარ გამომხედა. გამოდით ბიჭო, ჩაჯექით მანქანაში, ეგ მიმაბრუნებიით უკან, ეგ ატირებული რომ მე ამას რომ მოვკიდე, რა აზრავს, უღმეთ იკრძალ. გამოდით უკან წამოყვანიოთ ეს. გამეცინა, რამაცინებდა და გამეცინა წამოდი, მარე ახლა გადმოდი აქ რა, არ გადავდიოდი არაფერ და მერე ძალით იმით ხვეწნით მუდარით, ასეა ბედი რო იქნები ადამიანი. კი წამოვჯექი მერე კოხტანი იმის სუფრის თავში გადადებული.